ივანიშვილის პარტიის თავმჯდომარე დაანონსებული ეკატერინე ხვედელიძე აღარ იქნება პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარედ მანანა კობახიძე აირჩიეს. გადაწყვეტილება ამის შესახებ საგამოფენო ცენტრში დელეგატებმა პარტიის დამფუძნებელ ყრილობაზე მიიღეს. ყრილობაზე პარტიის პოლიტსაბჭოს შემადგენლობაც აირჩიეს, რომელშიც ურა მოდიშარია, ირაკლი სესიაშვილი, ივანე კიღურაძე, ზურაბ აზმაიფარაშვილი, სოზარ სუბარი, გუგული მაღრაძე, ელისო ჩაფიძე, გელა ხვედელიძე, ნოდარ ხადური, თედო ჯაფარიძე და ხამაზა აბდალიანი შედიან. ივანიშვილის ყრილობას ოლიგარქის გუნდის წევრები ალასანია უსუფაშვილი, ძიძიგური თოფაძე და სხვები დაესწრნენ. ცოტა გამძლეობა მე მზად ვარ შევასრულო ეს ძალიან საპასუხისმგებლო მინდა გითხრათ მისია და ტვირთი და ღირსეულად თქვენთან ერთად წარვუძღვე პარტიას ქართულ ოცნებას ვიდრე ეს საჭიროა. რა თქმა უნდა თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ მე მზად ვარ ამისთვის. ყრილობა არის დამფუძნებელი პარტიის, ჩვენი პარტნიორი პარტიის, ბიძინა ივანიშვილის პარტიის და ამის შემდეგ კიდევ უფრო ძლიერი გახდება კოალიცია, კიდევ უფრო მიზანმიმართული, სტრუქტურული იქნება უკვე ჩვენი მუშაობა. და დავიწყებთ მზადებას კამპანიისთვის, დავიწყებთ მზადებას ჩვენი გზავნილების მიტანისთვის უკვე ჩვენს მოსახლეობასთან.